ნაწიბურები გულზე. რევას ინანიშვილი. მიყიდეს კალოშები, გარედან შავი პრიალა, შიგნით წითელი. გარედან ცივი გალაქული რეზინი, შიგნით თბილი მაუდი. ძირები დაჭრელებული ჰქონდა, ფეხი რომ არ დაგსწყტომოდა თოვლსა და ტალახში. ჩაიცვამდი ფეხსაცმლიან ფეხზე, ცოტა კი გემძიმებოდა, მაგრამ სამაგიეროდ ფეხსაცმელი არ გეთხუპნებოდა ტალახში. მიხვიდოდი ვინმესთან სტუმრად, კალოშებს გარეთ აივანზე დაიხდიდი და სუფთა ფეხსაცმელებით შებაკუნდებოდი შინ. თანაც როცა კალოშები გეცვა, ფეხები ძალიან თბილად ჰქონდა, არასოდეს გაძრებოდა. მიყიდეს კალოშები. მე კი პატარა ვარ, პირველ კლასელი. ის კალოშებიც პატარებია, მამას კალოშებთან ბარტყებივით. მომაზომეს, ჩამაცვეს, ცოტა თავისუფლად მქონდა. არა უშავსო, ქაღალდებს წაუგებთ წინაო. ისეთი ლამაზი კალოშები იყო, არ მოვისურვე გაზეთის დაჭმუჭნილი ქაღალდების წაგება. ცოტათი მეხდებოდა, მაგრამ მაინც სიამოვნებით დავაბიჯებდი. გავივლიდი და გამოვივლიდი აივანზე. გავივლიდი და გამოვივლიდი. ძირსაც ვაპირებდი ჩასვლას, მაგრამ ძირს სიმშრალე იყო, მზე ჩახჩახებდა. დაგცინებენ, ძირს არ ჩახვიდეო. არ ჩავედი. დავიხადე კალოშები, იდაყვი დაუსვი ძირებზე, მერე ზემოდანაც. ხომ პრიალები იყო, უფრო პრიალი დაიწყეს. დასაძინებლად დაწოლილმა სკამი დავიდგი. კალოშები ბალიშთან ახლოს დავიწყე. მომწონდა მათი სუნიც. თან ვიძინებდი, თან თვალებმოჭუტული ვუყურებდი. დილას გამეღვიცა. შემოვარდა ჩემი ბიძაშვილი. იცი როგორ გაუყინავს, იცი როგორი ყინულებია, არხის წყალსაც გაჰყინავდა, ბიჭო, წავიდეთ ვნახოთო. არხის წყლის გაყინვა ბავშვებს ძალიან გვიხაროდა. დავსხდებოდით ციგებზე, დავიჭერდით აქეთ-იქედან წვეტიან ჯოხებს, დავაწვებოდით იმ ჯოხებს და გავარდებოდა ციგა სრიალით წინ. სრიალებდით მთელ დღეს. სრაფად ჩავიცვი კალოშებიც. ჩემი ბიძაშვილი როგორღაც მორიდებით დამყურებდა. რა კარგებია, ბიჭო. დავატყაპუნეს სიამაყით ფეხი. ჩავედით ეზოში. მართლაც გაყინული იყო სველი ადგილები. გუბეებს თეთრი ყინული გადაჰკვროდა. ჯერ იმ გუბეების ყინულები ვამტვრიეთ. მერე ფერდობზე დავეშვით. წისქვილის არხთან ჩავედით. არა, ჩვენ და სამწუხაროდ წისქვილის არხი ჯერ არ გაყინულიყო. რაღაც ძალიან ლურჯად და მძიმედ მიდიოდა წყალი. მხოლოდ ნაპირებს გასდევდა თხელი თეთრი ყინული. ჯერ გულდაწყვეტილები ვიდექით, მერე ნაპირის ყინულის მტვრევა დავიწყეთ. ფრთხილად წინ რომ არ წავყირავებულიყავით, ჩავარტყამდით ფეხს, ჭლახ დაიძახებდა ყინული, ჩაიმსხრეოდა და ნაპირს მოცილებული ნატეხები ტივტივით მიჰქონდა წყალს. ამოიღო ჩემმა ბიძაშვილმა ყინულის ერთი ნატეხი, ააგდო მაღლა, ამოუქნია ფეხი, მოხვდა ფეხი ყინულს და ის ყინული ბჭყვიალა ნამსხრევებად გაიფანტა ჰაერში. ძალიან მოგვეწონა ეს ორივეს. მეც ამოვიღე ყინულის ნატეხი, მეც ავაგდე მაღლა, მოვუქნიე ფეხი და წამძვრა კალოში, ამოტრიალდა ჰაერში და ტყაბ, წყალში ჩავარდა და ჩაიძირა მაშინვე. მიურბოდით მე და ჩემი ბიძაშვილი ნაპირ-ნაპირ, იქნებ სადნე გამოიტანოსო, მაგრამ არ გამოიტანა. მაშინ გამოვბრუნდით და გამოვიქეცით შინ. მე ტირილით. შინ რომ გაიგეს, რაც მომიხდა. გაკიქრეს ხასიათი ერთ დღეს მაინც გცმოდაო, გაიქცა დედა, იქნებ მე ვნახო. ხელცარიელი დაბრუნდა. მე ისევ ტიროდი. რომ გითხარი ქაღალდები წაუგოთ მეთქი, რატომ არ გაიგონე, ეგ გინდოდა არაო. მე ეგ როგორ მინდოდა და აუწიე ხმას. გაჩუმდი, შენ არაფრის ღირსი არ ახარ და არც გაგხდით რამის ღირს ამის შემდეგო.
დამისრულეს. აღარ ასროდეს უყიდიათ კალოშები ჩემთვის. როცა მე შევიძელი რაღაცების ყიდვა, მაშინ უკვე გასული იყო კალოშების მოდა. ის ცალი, პატარა კალოში კი ხანს სად მხვდებოდა, ხანს სად, თანაც დიდხანს. დავინახავდი და შემეკუმშებოდა გული. ახლა რომ ექიმები მსინჯავენ, მეუბნებიან, ნაწიბურები გაქვს გულზეო. მე არ მიკვირს, ერთი ნაწიბური ხომ ჯერ კიდევ იმ პატარა კალოშის დაკარგვამ დამაჩნია ზედ გულის წვერზე. მე ისიც კი ვიცი, ის ნაწიბური რას გავს. ის გავს მოჭუტულ გუგაჩამშრალ თვალს.